თითქმის 3 საათი გავიდა კეთილში. განათლების კომიტეტის თავმჯდომარე აკეთებს განცხადებას. მე სპეციალურად გამოვიყენე, რომ არ ყოფილიყო ჩემი გადაწყვეტილება ემოციურ ფონზე მიღებული. ასევე ჩემთვის ძალიან ბევრი ძვირფასი კოლეგა და მეგობარი რჩება ქართულ ოცნებაში და მე ეს დრო გამოვიყენე ასევე, რომ მათთან მქონოდა გასაუბრება და ჩამეყენებინა ბევრი მათგანი ჩემი გადაწყვეტილების საუბაზე საქმის კურსში. მე ვტოვებ ქართული ოცნების უმრავლესობას და შესაბამისად ვტოვებ განათლების, მეცნიერების და კულტურის კომიტეტის თავმჯდომარეს. მიუხედავად იმისა, რომ პირადად მე ბუნებრივია მხარი დაუჭირე პროპორციულ სისტემაზე გადასვლას, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება დაუსრულებლად გაგრძელდეს დისკუსი, რომელიც არჩევნო სისტემა არის უკეთესი, ამ შემთხვევაში ჩვენ ორი თვის წინ ის პირობა, რომელიც მივეცით ჩვენ საზოგადოებას და საერთაშორისო თანამეგობრობას 93 დეპუტატის თანხმობით და ხელმოწერით, ეს იყო პრინციპული საკითხი, რომ გაგვეტანა აღნიშნული გადაწყვეტილება. ჩემთვის ყოველთვის საამაყოც დარჩება და ბუნებრივია მხოლოდ დადებითად გადმოსახედიდან პოლიტიკური ის ინიციატივები და ის ნამდვილად ისტორიული ცვლილებები, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლება მოიტანა საქართველოში, ყოველთვის ვიამაყებ ჯანდაცვაში, ციხეში, განათლების სისტემაში განხორციელებული რეფორმებით, მაგრამ ეს არის პრინციპული გადაწყვეტილება, რომლის არ მიღება დღეს მე არ შევწყვეტილებ.